Sevgi, Maisi da Gazapuli, imito miqvars, rom es adamianebi modian khulme chemtan gadatsemashis stumrat. 1981 წლის 13 მაისის თასების მფლობელთა თასის მფლობელები, ლეგენდარული ფეხბურთელები ბატონი ოთარ გაბელია და თენგიზ სულაქველიძე, აპლოდისმენტები. Ничего не команда. Ткони халхи ხარ, თხომასული ბატონო. მოგესალმებით ბატონებო. უღრმესი მადლობა. პირველ რიგში ბრძანებით. ყოველთვის მიხარია თქვენთან შეხვედრა. როგორ ბრძანდებით? ოპერაციის მერ ძალიან კარგად. ოპერაციის მერ ძალიან კარგად. სპორტულად, სპორტულად. ბატონ ჯამლეთ ხუხაშო მაიცის. სპორტულად, სპორტულად. ეს ხონდა უკეთ. ესე იგი, საუბარი დავიწყოთ იმით, რომ 41 წლის წინ Tbilisi's Dinamo gaxta Evropis tasebis tasis mpoveli. Segi, nebismeri kartveli rom gaachero. Ori tarighi itsis da areshleba. Segi 1921 წლის 12 აგვისტო დიდგორი და 1981 წლის 13 მაისი Dinamo's tasis მოგება. ეს ორი თარიღი არ გვეშლება. Არა, არა. დანარჩენს შევა მევიკოჭლებდეთ ახლა ბადანას. Არა, ესეც არ უნდა დავივიწყოთ. Რომელი? Ну, სხვა თარიღები, სხვა თარიღები. 41 წელი გავიდა, კი? 41 წელი. 4 წელიც კიდე ბატონო თენგიზ და ერთი ტაიმია გასული უკვე. როგორ წლებს? წერტეში ვურყავ. 41-ში სხვა მოგებია, ცოტა შორის ფეხბურთში მოგება, მათემატიკაშიც რაღაცნაირად შეიტანა წვლილი და გაგვავარჯიშა. ნახეთ 1981 წელს ვაკლებთ იმ თარიღს, რომელიც არის და გებულობთ რამდენი წლის უკან მოვიგეთ თასის მფლობელთა თასი. ეს მათემატიკაში გვავარჯიშებს, ბატონო. მე მაგით ჩავარ მათემატიკა. ესა შეგადაცემაში ვარ ჩვენ თუ მათემატიკის კურსებზე ვარ? არა, გადაცემაში ვარ, კი ბატონო. 41 წლის წინ ყველა ენაზე იყო ის ამბავი, ესე იგი ბიჭებმა ყველაფერი შევძელით, რაც შეგვეძლო ქართულის გარდა. მაშინ ეს ფრაზა არ გჭირდებოდა. ამიოგებ ძალიანებ თავი. ძალიან ბევრჯერ გაქვთ მონაყოლი ის გამარჯვების ამბავი სხვადასხვა გადაცემებში, მაგრამ ერთხელ კიდე რომ გავიხსენოთ ის დიდი გამარჯობა, ლიკუეც სტალიცა თბილისი, სტალიცა გრუზი, ხო? თბილისი, ხო? ბატონი კოტე მახარაძის ლეგენდარული სიტყვები, თქვენი ემოციები. რო თქვა სტალიცა მიდოდეება, რა მერე უშეშროებაში. მართლა. ორივე გააჩერე მოსკოვში. ორივე გააჩერე მოსკოვში, აბა. რა რა იყო და დიდი სიხარულე, მაგრამ არაფერი არ გვახსოვს რა. ხო, ეგ დიდი. ერთი სული ქონდა, როდესაც ჩამოვიდოდი თბილისში რა, ეს იყო ჩვენ ნატრამარი, კიდე დაგვარეგე სახლებში და ვერ წარმოიდგენ თუ რა ხდება ხალხშიო. სტადიონი გავსებულია ხალხი თავის ბოცებით და სუფრებით და ერთ ერთ ადგილას მე მგონი სოფიკო ჭიაურელი თამადობდა ერთ ჯგუფს, მართლა გეუბნები? ხო, ძალიან დიდი თამადა იყო სპორტაჟორებს. ხო, ალბათ სოფიკო, კი. ერთი იყო მინუსი, რომ იმ მომენტში არ ვეყავი ჩვენ თბილისში. არა, იქაც ცუდად აყოფილვართ. არა, ცუდად არის. ესეთი ბანკები მოგვიწვევა. ის საღამო არ გვაქვს. სულ არ სულ დაგვავიზნა თუ თასიც და ყველაფერი. ისენიც სამბენ? მაგრამ თასიც დავგარე. არ ძალიან მაღალ დონეზე მიგვიყენი. ისენიც სამბენ ბატონო, ბატონ თენქს. ისინი ვინ? კარცაი, თუ მაგეს გქონდა ზუსტად სასმელად. ის სუსტები უფრო მაინტერესებს, ხო? არა, ისინი ჩვენთან სხვადასხვა წინაც არ ქონდა შეკვეთილი ბანკეტი, ეგონათ რომ მოიგებდა. მართლა? ახლა გერმანიაში ეთამაშებდა, ან გერმანიებს ეთამაშებდა. რო წააგეს მე 1 საათში წავიდნენ, არც ვაკარები. და ესე სასტუმროში ვიყავით რა. რომ მივედით ქალაგარეთ იყო, ნუ სადაც 20 კილომეტრი იყო ქალაქი და პატარა სადმე მე ალბათ საბჭოეთის გუნდი რო გონი მას აღარ მიგვაგდეს მეთქი რა. მაგრამ მშვენიერი ის იყო შეიძლება შევედი და ქალბატონი იყო, რა ქვია, ამის დირექტორი ამ სასტუმროსა. და ნუ ახლა თამაში რო მოვიგეთ და ნუ გამართა ბანკეტი. მომღერლები იქ იყვნენ და ბატონი ორია ციფურია და უამრავი. აა, ჩვენი კარგაცია. ო, 80 კაცი და ნუ ახლა შამპანიურები და თელიამბავი, ნუ ახლა თამაშ მოგებული ამ ხელა დიდი თასი ვიღეთ და მაგრამ ამ შამფრანგუ შამპანიური და რომ მოაქ ამ მერ გადა ერთბად რომ მე მგონი ანზორა მცხონებულმა გაბიტაშონა თქვა. ესაო ბჭო, ამას გადახდა ხო უნდა და ხული ვისაო ამას გადახდა. მოდი ერთი ვიკითხოთ რა.
ოდე ხალბატონს უთხრეს უფასოა მიდითო და ხუთ მაგად მოითხოვეს ბიჭებმა უფასო დავაი უფასო თუ რატო იცი რატო იმიტომ რომ მისთვის იყო ძალიან დიდი რეკლამა რომ თასი ფლობელი მის სასტუმროში ცხოვრობს რა თქმა უნდა მიდი დიგულავე ბიჭებო და სულაკველიზე ვერ გავაჭერე 20 ბოთლი დალია შამპანიური გონი მაშინ კარგად სვამდე კი კი ისე მაგ გამარჯვების პერიოდიდან ყოველ 13 მაისს საქართველოს ყველაზე ხშირად რომელი სადღეგრძელო ისმევა იცით ტკვილი მოგონებების მაგას ვისერებ ძალიან თბილად რა ვქნათ მეტი აკეთ ჯერჯერობით გალახიებენ ჩვენ თავს რა მინდა რომ გითხოთ ახლა ბატონებ ახლა რომ შეხვდეთ იმ კარლცაის ახლა მოუგებთ ხო მოუგებთ უფრო სწორი შეკითხვა ასეთი იქნება არა შეხვდით მაგას მაგრამ ვერ მოგვიგეს გერმანიაშიც ვერ მოგვიგეს კიდან კიდე მოუგეთ ვეტერანები რო შეხვდით ვეტერანები შეხვდით აქაც ჩამოვიდნენ აქაც იყვნენ ჩამოსულები აქაც მოუგეთ და იქ გერმანიაში და ნეჩელი თავი მე 4 დორს უგედით მაგრამ უხერხულია 4 და ფრედავამთავრე ახლა ახლა 4 დორს უგედით და უხერხულია ვეცი ემზადებოდა ჩვენ არ ემზადებოდა ჩვენ უკვე თავარი მოგებული ჰქონდა რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონები ხართ ასევე, ხო? დინამო. და საბჭოთა კავშირის თასის მფლობელები. თასის მფლობელები. თასის ჩემპიონები ვერც ბრინჯაონო რაც არის. როგორ ფიქრობთ, გორბაჩოვს უფრო მეტი ადამიანი ყავს მოტყუებული თუ თქვენ? გორბაჩოვს. გორბაჩოვს. მელის ოვლიო მოატყუო. მელის ოვლიო მოატყუო. მარადონა თუ პელე, ბატონო თენგის. პელე რა თქმა უნდა, პელეს ვიტყოდი. მითუმეტეს 4 შენობა აქვს მარადონას თამაშები, მარადონა ძალიან დიდი იყო, მაგრამ პელე მაინც პელეა. ხო, ახლა იმიტომ გითხეთ, რომ ეს არის ესეთი კითხვა, შეკითხვა რაღაცა, რომელზეც ყველა სხვადასხვა აზრი გააჩნია, მაგრამ თქვენ გაქვთ ნათამაშები 4 ჯერ. მაგრამ ესე იგი მაინც პელე. პელე, ჩემი აზრით პელე რა. ერთ თამაშზე მეურვეობდით, ერთ კი 4-ზე, მარადონას, ხო? ეს 4 თამაში რადგან ჩატარდა, თქვენ მეურვეობდით, ხო? თქვენი ფლანგიდან. მაშინ ეგეთი ის იყო, დავალება ჰქონდა. ხო, დავალება იყო ეგეთი. წველებიდან. ხო, არ უთქვას მარადონას თამაშზე, ქუთაისელი ხო ვერ მევიშორე, რა, რა. არა, მაგი არ უთქვას, მაგრამ სადაჟო ის იკითხა რა, შემოუშვა თარჯიმანი ყაზახეთში. ნაკრებში SSR-ის ნაკრებში თამაშობდა. ერთორჯერ რომ მიარტყე. ხო, მაგრად მომივიდა, იმიტომ თუ არ მიარტყამდი, ამ გაჩერება ძალიან ძნელი იყო, მაგის და რომ მიარტყამდი, მე რა, ო, როგორ შეიძლება? იოლი გასაჩერებელი იყო და მიდი შეეკითხო აი ამ ცელსო ის შედი თუ რამდენს აძლევენო რა ხელფას საფითო რამდენს აძლევენო თუ ეში ამ ამ რა ასე რო იკლავს ხალხს უთქვიათ $500 რა და მე ზედმეთ თქვენ $100 გველები მოგებაზე ოდა მე მიცემა 1000-ს მიცემა ხო მიწყავს ამდეს ბატონო თან ეხა გადმოვალ თქვენ საბჭოთა კავშირში საუკეთესო მეკარედ იყავით აღიარებული ესე იგი რის ხარჯზე ვერე? რის ხარჯზე? კარში არ ვარტყმებიანი. ქართალია ბატონოთან, ა? მაგრამ მართაც ეძახი, მართ. ხო, მაგრამ რო ურტყამდნენ, მაინც იღებდით, არ უშვებით მაინც. რა არიცი? ეხლა ჩემი დამსახურება ესენი სამზაგარჯი, სამზაგარჯი ნაკრებში. კი, კი. რა თქვი? იმიტომ რომ ესენი დამოხტული დაჭერილი ხომ ყავდა. ხანდახან შეიძლება უცენზურო სიტყვას მეხმარა. ხო და სუტონულში იყო. იმიტომ 4 წელი ჩიბაძე კაპიტანი იყო და ეს ნაკრებიდან ვერ გამოაღო. მე რო ამათვის არ მეყვირა რა, ესე ფემორდ ვერ დამაჭერდნენ. კი ბატონო. აჰა. ამიტომ ჩემ დამსახურება იყო. ვაღიარე. აი რომეწონა შეიძლება ტორპედოში თამაშობდით. კი ბატონო. მანდ როცა თამაშობდით, გოლი უფრო მეტი გინახავთ თუ ხუმრობები უფრო მეტი მოგისმენით? ხუმრობები რამდენს გინდა? ტრიბუნები. ხუმრობები თუ გინდა? ტრიბუნებიდან კი. მარა თამაში შემდგომ უფრო. მარა ქუთაის ყველა შეგაგინეთ თუ ღირსი არ ახარა. აი თუ ღირსი და შეგაგინეთ. ა ნუ ღირსი ხარ. ეხა სხვათაშორის ისეთი კაცია მოსული, ვერ დაიჯერებთ ვისი შვილიშვილი. კარლცაისშიო, აი იმ დროინდელ კარლცაისში თქვენ რომ მოუგეთ, ბაბუაჩემი თამაშობდაო ჭიკო. და იმი შვილიშვილი ვარ. ხო და შემოვა რა ვიცი, აბა რო გაისაუბრე. ის ყველა ჭიკობდა. გავიგე მაგას ყველა და სა. მოგზანდი გენაცვალე. აი ეს შემოვა. აა ბაბუას რო სხვა იყო, როგორ ახლა. როგორ გზანდებით? როგორ უყარდით ბაბუაჩემს, რო გითხავთ, მოგატყუებთ, მაგრამ მოგესალმებათ კალცაისის მეკარის შვილიშვილი ჯიმი ჯამასია მესაცა.
Papuaşı. Germanidan morbiwan. Ah, papuaşı, chico khuerş. Chico ki yara iserkva. Chico erkva ro gamuagdes Baghdadchi kalseis da toa. Manamde ziku erkva gamuvizia. Atashoris kena kha patono tegis va tkeni iporiashi qavit mashi da eketi ragats dafiksirda stadionze kalsaish kho tamashoda papukela. Da ro damtavda tamashi mere pegurtelebi maisos khotslian. Da patoni davit kipianis maisoshi tlianat babuachevi gatsvales. Arbina etaymas garaje da kedar. Ახლა ვიტო პრეტენზიებით ვარ მე ბატონო თარდადაბა აბა რაფერ კიდა თქვენ ბაბუგელა საცხალი ბაბი მიზია დამპირდა ბაბუკაო თუ მე ვიგეთო კალცეისვაო დინამოსთანო სახს გიყიდიო კარს გიყიდი და კარგად იქნებიო და ამ ხელა შანსი რომ გამოაცალეთ ხელ და დამიტოვეთ ახლა ვიღაცა ბაბ თბილისში აბა არაფერი არ აღვა და დაგუღეთ ხო ახლა ნდელ დინამო როგორ ფიქრობ სახლის გვეკრებოდა მანქანას და კარის და აგარაგის უკეში როგორ გადაიტანა ხა მარცხი ჭიკო რა გადე ვაი იმა რო გადაიტანა ისე გადაიტანა ვისაც შეთვის ლახა უნდა გამოვიზია შტაშინებული იყო ასე მე ახა შვილიშვილი უყვარდი მე кайბოში ვიყავი და ასე რუამაგდებდა ხოლმე ჰაერში უცებ გათიშავდა ტვინი და ის თამაში გაახსნდებოდა და ბურთი მეგონმე და უარდებოდი ხელი სამგელვარ სახი დანაცემი ძი მაგის მე დაემართა ბაბუაჩებს გულის შეტევა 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 აი მაგის მე აბა ასე გერიყო ბებია ბებია მიყვებოდა ხოლმე ერთად იცლო ხოლმე თუ ბებია ჩემ და ბაბუაჩემი გაიგვერდება და ბებია ჩე რო გიიღვიძებდა ღამეო ჭიკო საწყალი არ იცლება არ იცლება უყინო და თუნე გულშიკონა ქართველი და რა სელვაი გამისპინე გერმანელი გულშემატკივარი როგორ შეხვდა ამ ამბოს ჯიმი დიდი ოვაციებით შეხვდა გერმანელებმა ისეთი სიტყვით გამოაცილეს ბაბუაჩემი მაგნაირი სიტყვები თუ არსებობდა გერმანულში სულ აღვიწოდე დაუბერდი გერმანიაში კაც ორი გვარის გაგონებას ვერიტანდა ჰა ასაშვებოდა ხოლმე ეს იყო დარასელია და ქანთარია ორივე სიტყვი გოუშო გერმანიაში აბა როგორი ფეგურთელი იყო ისე კაცონა სწორი სულ ამბობდა ხოლმე ბატონ ოთარ გაბელი არის გაბელია რავრატარია გაბელიო ასე ამბობდა ხოლმე მე ვარო კოშკაო გესმის ვიტყოდე აი კაცი ახლა რანაირი მეკარეებო გაწონასობა ის დილო ხე რომოდისე კაცი რო ნახევარ სტადიონს მოატყუებს ხუთ ფეგურთეს მეიტოვებს საჯარი მოში შემოა ანდენს ირბენს დაგირტყავს აშენ იღებ ნამუსიკა გაჭერდა ნამუსიკა ალალი ალალ ბოთეს უნდა ხო და მე ვიაჩი ხა აგათ არა ბამი მიზიკო სასაცილო ბამუაჩემ შეიძლება ბურთებს უშვებდა მაგრამ კარიარდო უტოვები არასდროს სული ელეო აგერ ბატონმა ელემ რა წამოდგა პელე კონსილიუმზე ფეხზე და ელე და ენტოს არანტოს დონასიმენტოს ელე წამოდგა და თქვა რომ ორი ფეხბურთელი ვიცი ჩემს შემდეგო ეს არის მარადონა და კრუიფიო ბაბუკელასე თქვა ჭიკოს ხომ არ ჭიკოს ჭიკოს სადა აქ ნახსენები ის გეოგრაფიის წლუეგი ვინ არა ნახსენებიო ჭიკო დაენებო მოხსენი მარადონა ვინი კრუიფი სადა ური იყო ჰოლანდიელი ჰოლანდია სად არის? აუ ევროპა. აღმოსავლეთ ევროპაში კიდე რა არის? საქართველო. საქართველოში ყველაზე ლამაზი კუთხე რა არის? ბაღდადი. ბაღდადში ყველაზე ცნობილი ვიგახსენდება? ჭიკო. უხსენებია თუ არა ირიბათა პირდაპირ ჭიკო. ესაა და ჩაძიება არ გიყვარ თქვენ და ზეიგიო მერე გამოდიერე გარიჩასო ფეხი კონდა მოკლევ და კოჭლობდაო სად იყო გარიჩა ბაბუა ჩემ რა მასაკეთებდა ხოლმე ორი ჭიკისი ასე რომ დაგიდა ხო რა ვარ ხომ შე შენ იმის აბაშიძის ფილიშვილი ხო გავიტალას აი კაცია მაგ წინწაწეული ნახევარმცველი იყო ხო მომისმინე ფეხბურთის ისტორიაში თუ არის შესული დიდი ჭიკო უნდა და ბაბუკელას გერმანული ფეხბურთის ისტორიაში შესვლა მაგრამ არც ერთმა მარშუტკამ არ გოუჩერა უკრია ხელი ხო არ გოუჩა ბაბუაჩემ შემოიტანა ისეთი სიტყვები ფრაზები სიტყვები ბაბუაჩემ შეიძლება იგივე ფრაზები როგორიცა ბურცი არ დააჟე დაკვერცხება და უდრებს არ ვარ აბა ხო ბაბუაჩემ რო ვი ფეხბურთის თამაში დავიდანება არის კადრები ამის ხო აუ ეს გერმანიის ქუჩები გეივსო და გარა ბებიაჩემი აკეთებდო ნერვიულობით არა უი დედა საკაცია წას აი ეს დედა თელი გერმანია ქართულად იძახოდენ რატომ რატო აქამდე არ დაანებე თავიო ამას უსაყოდო გელა გეიგე იაკალ დაზეთი ბაბუა რო არის ძინი ხარ აი სტადიონზე თუ შევარდნილ ხარ სტადიონზე მე პირადად ერთხელ შევარდი და ვიღაცა მესროლა ტუფლი გადიძაღლო იქეთო აბა მე აბა ახლა დავლამაზდი მე თუ არა ვერ ვიყავ ნაი შეხედი
კი. მომისმინე, თავად თუ გაყევი ბაბუის გზას ეს გიქაია. კი, კაცო. ბრაცან, ჯაბოვიჩი მეკარე, კი, გოლდენი. გუნჩი არა გაბუბიძია სასტუმროში ვარ შვეიცარია. დააგე დაგეთე, დააგე დაგეთე. ახლა მო ბატონოთან და ბატონოთენ. აგერხარ გიორგი ბიზიკო დამწყები ბოლში ხარშეც და აღიარეთ აქვე რომ ეგ თამაში იყო გაყიდული. ეგ თამაში დინამომ თქვენ იყიდეთ. რა იყიდა ბჭო, რა მოსკედული. აბა, ერთავრებია მსაჩს 73 წუთზე და ხომე ვიგებდი. აბა, გაფერანიკო გაყიდული. არ გამზადებოდეთ. არ გადო, ხონავარო. სანგადინა. დაბუა ჩემის დაქონი ეს მიდობას მოკლე. მოკლე გაცივი. არა, სამი მერევსი რო ზიხარ, ა? მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და მაყურებელს კვლავ შევახსენო რომ 41 წელი გავიდა იმ დიდი გამარჯვებიდან და იმედია მომდევნო 41 წელი კიდევ სხვა გამარჯვებებსაც ვიზეიმებთ. მერტმახნას. რა შეიძლება მალე? რა შეიძლება მალე? დღეს ჩემი გადაცემი სტუმრები იყვნენ ბატონი თენგი სულაქველიძე და ბატონი ოთარ გაბელია. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტი. ბრძანდებოდეთ, ბრძანდებოდეთ.